ერთ-ერთი სოფელი იმერეთში და წარმოიდგინე ახლა ტყეც არის და მდინარეც არის ახლოს და ყველა მეთევზე მონადირე, მონადირე მეთევზე, მეთევზე მონადირე, სულ ყველა გინდა თუ არ გინდა ეს უყვართ ახლა რა და ერთ-ერთი არის ახლა გამოცდილი მონადირე რა. და იყიდა ამ გამოცდილი მონადირის მეზობელმა იყიდა თოფი. ხო და გადმოუტანა ამას, რომ ანახოს, რომ როგორი კარგი თოფი მიყიდაო. როგორი თოფიაო? მაგარი თოფიაო, კაი თოფიაო. ეს ეუბნება, მარაო მიტანა არა აქვო. ანუ მიზნამდე. ხო, ვერ და მი შორს ვერ მიაქო. რას ლაპარაკობ, გაგიჟდე ეს კაცო. ერთი მანქანის ფული მივეციე, რას ქვია შორს ვერ მიაქო. არა გეუნებიო ძმა, ხო ვიზუალურად კაი თოფი და ის არის, მაგრამ რა ადგილეო თუ ეფერი მოკალი ვერ მიიტანს. რას ლაპარაკობ კაცო, გაგიჟდე. ხო არ გჯერა ჩემიო, ახლა მეო ეს ფაბრიჩნი გილზებს ვერ ვენდობიო. ჩემ დატენილ გილს გამოგიტანო. ჩავდოთ ძმაო მაგ თოფშიო, გადავდგამ 20 ნაბიჯსო, წევიკუზებიო და მესროლეო. მე თუ ერთი ცალი საფანტი მამხვდებაო. არ ვიტყვი არაფერს. მე არ ცოდნია მე თოფი. მე თოფი არ ცოდნიაო ძმაო. ძალიან ტოლ შესქია. შევიდა ახლა ეს სახლში უნდა გამოუტანო. ეს ზის უყურებს ამ თოფს ბიჭო ეს. შევიდა ახლა ეს სახლში და დაუტენია ნახერხით ის გილზი. ნახერხით დაუტენია გილზი და გამოუტანა. მისა გამამართვიესო და წევიდა თან 1 2 3 4 5 6 7 8 9 მიდის ეს 20 ხო ის ამან დახედა ამ გილს ორი ნომერი აწერია. მოკლავსო ესო. ორი ნომერი ტახს კლავო და ამას ეს რო ესროლო ხომ მოუკალი კაცი მის ეზოში ბიჭო მის ეზოში და აგე რა გვერდზე მწყერი საფანტი 10 ნომერი. ეიღო და ჩადო ეს 10 ნომერი ამ იმაში. მესროლე გამოუშვი ნახერხია ბიჭო იცის უეჭველი ერთი ცალი არ მოგვხვდება. სანამ ესე ეს ყვება მერე რომ ამხვთაო ეს. გაიტანა? თან შეგედე 20 ნაბიჯი რანაირია, თუ იცი გაშლას რო იწყებს ტყვია კარგად. ყველა საფანტი მე მომხვთაო. ყველა რაც იყო იმაში. რომ მომხვთაო. ამევიღე. ნახევარი მეტრო იანკა მოვშენი თითებით ასე. ასე ვყბოდი. შიგნივ ყბუი ვარ ახლა ორმოში. მიშველეთ. ბრავო! ორი დღე ვიჯექიო დიდ გომშიო. და წყალს მიმეტებდნენ ჩემებიო. ისე მქონდა.